რა ვიდა თياتირის ეკლესია, ესაა ყველაზე რთული და ვწელი პერიოდი. ის ჩვენ ვთქვით, რომ პერგამოს ეკლესია ეს არის პერიოდი 323 წელიდან 528 წლამდე. ეს პერიოდი არის ეკლესია, ოდესაც შოუერთა სახელმწიფო. ხოლო თياتირის ეკლესიის პერიოდი ეს არის 538 წელიდან 1517 წლამდე. ოჰო. თელ ბნელეთის შუასაუკუნეების პერიოდს მოიცავს ეს პერიოდი. ანუ ეკლესიაში რაც თუ მავლნებლობა ქევონერგეს ყველა პერიოდში და არ შემოიტანეს. მოდი, გამო ის წავიდეთ ახლა ნენილა. რით იყო თეატრიც თეატრიც ნუმილი? თქვენ გეცნობათ? სახელ თიატინ არა თიარა ჯემალი არა კაცო დიარა კალაშელი მოციკულთა საქმების 16 14 მუხლი 14 ერთი დედა კაცი სახელად ლიდია ქალბ თიატირადან თოწეულით მოვაჭრე ის მოსიში ისმენდა ისმენდა. უფალმა გავხსნა გोली პავლეს ნალაპარაკების მოსულს. Всё, я дочердым. Лидия театриის ქსოვილებით მოვაჭემ. NATO ქსოვილებს ეს ხალხი იყო ძალიან ცნობილი თავისი ქსოვილებით. ქსოვილებს ვაჭობდნენ და საღებავებს აკეთებდნენ. ძირითადად ქსოვილებს ისინი ყიდავდნენ იმპერატორებისთვის და სამეფო დასისთვის. და э ზოწეული როა, пурпуრი, რუსულ пурпуრია. მაგრამ კათოლიკე ზოწეული ქია თუ არა მაგას? ანუ ზოწეული არის ძვირფასი. ქართულში ზოწეული ქია. ზოწეული ქია, ხო? აი ეს თუ გაქვთ, ნა კარდინალებსო წითელი ისინიაც ვიღათ. კათოლიკური აი, აეს მაგფერის ზუსტად მაგფერის ხსოვილებს აკეთებს ზოთ თეატრი. მაგქალაში იყო ეს ხსოვ და ეს აკალში იყერებოდა ნოხები აი ეს ხალიჩები ნოხები რუსული სიტყვაა თუ ქართული სიტყვაა ნოხი ნოხი ქართული არა ხალიჩა ცხო მაგას ნიშნავს არა არაბული ხალიჩა არაბულია ხალიჩა დიდია და ხალიჩა არაბულია აა არ ვიცი ხედა უ არაბული კი არა ეს პასტურია ხალიჩა ესე ხალიჩა ხალიჩა ხო ანუ ეს ქალაქი ყო ამიც ნობილი ანუ წაგაკითხეთ ლიდიაზე. საეკლესიო გამოცემა გვასწავლვით ჩვენ რომ ლიდია იყო პირველი, ვინც თეატრი ქალაქში, თეატრიდის ქალაქში შეიტანა ახარა იესო ქრისტეს შესახებ. ანუ ქალი იყო. მათი საიდან ვიცით? საეკლესიო ისტორია გადმოცემათ. კიდევ რა იყო? იცით, თეატრიც ცნობილი იყო თავისი ওরাკული. ქალი ყავდათ. დაან ওরাკული, ანუ წინასარმეტყველი ქალი. ამიტომაც იესო ქრისტე იყინება მინიშნებას იზაბელასთან, იზაბელას ინასამართლეთ ყოლის რომელიც ზისოდა წელს. ანუ ქალის კულტი თვითონ თეატრში ყო ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომაც იესო ქრისტე ამ ხელ ზუსტად ამ რატო ამ ხელს იზაბელას ატუ იყინებს, აბა თუ ვიცით? რა გააკეთა იზაბელამ? ანუ ინგლაზე რაც ვიnabla რეკეთინო ხო ხო ისა როд gaxსო რით იყო კიდევ ცნობილი ქალაქი თეატრი იყო ცნობილი ესეთი იმით კიდე რომ მან ძირითადად თეატრი ქალაქი შემოსავალი იყო აი ეს კრა ისა საგებავები გსოვილი და პლუს ამას savačo ქსელებით savačo კავშირით სავაჭო კავშირებს იყო სავაჭო გილდიები. სავაჭო გილდიები ყოველთვის აცხობდნენ ამით, რა ქვია. მათ ავალდებულებდნენ თავიანთ სავაჭო გილდიას ყავდა, ყავდა თავისი პარველი ღმერთი და ამ სავაჭო გილდიებში აცხობდნენ ამ ღმერთისადმი თაყვანისცემას. ანუ პულიშამი, გეიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი და ამ ქალს შეخورები ქრისტიანისათვის ყოფთი ძნელი რომ დრო არეკտնოდა ამ გილდიას თავის თავდა არ მონაწილეობდა ამ ვათხანალიაში მაგრამ აკვირე მომენტია თუ შენ არეკտնდი სავაჭო გილდიას მაშინ შენ იყავი დევნაში შენ დაგცინებდნენ ვერც ივაჭრები ვერც გაყიდი ვერც იყინდი პერიოდი გახსოვთ ნიშანი ვერც აქედი ვერც გაყიდი ვერც იყინეოს გაყიდი ანუ ეს ჩვენ კიდევ ვილაპარაკებთ ამას ყველაფერს იმის რომ გამოცხადების სიგნშიდან დანახოთ ეს ყველაფერი მეორდება ამ შვიდი ეკლესიის ისე эпоხაში. ამას ყველაფერს დაგანახეთ მერე მაგრამ ამიტომ იმდა რომ თქვენ შვიდი ეკლესიასი წარმოგדינה კონდეთ კარგად. კარგი რომ მეરે აღარ გაგიჭიდეთ თქვენ რა რა მოხდება ეკ შვიდი ბეჭედი შვიდი საყვირი და ისეთი რაღაცები რომ დაინახოთ ეს ყველაფერი. ანუ ეს სავაჭო გილდია, მორწმუნებს უჭიდათ მან ცხოვრება. და ამ ქალakis რა მომენტი რა იყო რომ აქ მოძღვრება მოდიოდა ساتھ იზაბელა ყავსო წინასწარ მეტყველიო ქალი საბა ამ ქალის იმას სამბატე ერქვა მარაკულს ესეთი ქალგმე ის იყო ვინც ძალიან ცნობილი იყო ამ წინასწარ მეტყველებებით ორაკული იყო რა ასე თქვი ნათელ მხირველი რა ითქვია და ისო იყიდებს იზაბელა იზაბელა მოსორეთ ის გააკეთა ისრაエルში ეブラელეთში არის არის რა ბალისვის კულტი ისრაელში მეფე ისრაელის მეფე აკააზმა აკამა მოიყვანა ეს ხალიცოლად და ამხანმა გაა გააკეთა პროპაგანდა ბალისვის კულტის ანუ თქვენც იცით თუ თქვენი ღმერთი არავა პრობლემაო მე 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 მაცუ სამუშაო ისაც აკძაულიყო ისრაელში ისელი სერში ანუ გაკეთა რა იცი ეს? ეკუმინიზმი მოაცხადოთ, მოარტიოთ რა თქვა სიტყვა. ეკუმინიზმი რა? ეკუმენო. ჰო, ეკუმინიზმი. აი ეს ესე თემენტი იყო და ძალიან ბევრი ხალხი ისერშიც თუნდა ამით. ნუ აიცა და ესეაში ამხელს ისა მერჩი რო მემსხერს მომთა და თვითონ კიდე სხვა მერჩეთსაც საყნსებდნენ. ანუ ხ თები რა მომენტი იყო. ეკუმინიზმი იყო რა. ახლაც დღევნდელ დღეს არის რო და მოხდა მუსლიმანებმა და ქრისტიანებმა ერთად ილოცონო, კაცო, ერთმერთსაც აღწვენ თაყვანს. ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ეს არის ის პერიოდი, ისტორიული პერიოდი ბნელეთში واسა უკუნების ბნელეთში. ეკლესიის საშშეობა არა გარეთასტავლებები წარმოადგენდნენ, არამედ თვითონ შიგნიდან ეკლესია. ძამოსული მოძღვრებები. 533 წელს იმპერატორი იუსტინი იუსტინიანემ გამოსაცეტი ბრძანება რომელიც ძალაში შევიდა 538 წელს. ბრძანება ასეთ რა მეყორო, რომის პაპი არის ერთპიროვანი პიროვნება, რომელსაც შეიძლება განმარტოს წმინდა წერილი და რომელიც მართავს რომის იმპერიას და როგორც სულიერს ასე რომის მთელ შესულ ქალაქებს. მოხდა ათას 239 წელს ტულზას, უნაშექვიამ საეკლესიო კრებაზე რომის პაპმა ასეთ რამ განაცხადა, რომ არცეთმა მირიანმა, მირიანიანო ჩouville ადამიან ვინცაა ბიბლიაში აღმოცენითხოს, აკძაულია მათვის. ანუ ბიბლია დაიხურა. ხოლო 1234 წელს უკვე გუდლესაც აგზალეს სხვაც ხუთი წელი ღაჭირდა, რა უდრწაცა აღგზავნა. ერთადერთი არ მომერგინე, გამოაცალეს ეკლესიას ბიბლია, თლიანად დახურეს ბოქლომით. და ერთადერთი ჭეშმარიტი განმარტებელი და გამტარებელი ეს არის რომის პაპი. ამ პერიოდში могდა აი 97 წელს могდა კიდევ ხატების ისან თაღვანის ზემა તો წაიკითხეთ დაბადიალის 7:25. და გაჩერდეთ. ახლა ეს პარალელი, სამი და სუბარალის. ეს ინერგუმტები dilapaktობს და უზენაესის ძმინდეს შეავიწროებს. დაადგენილ tributa julis შეცხლას განიზрахავს. აი, всё, გაჩერდეთ. დანიელის 3 მეტყვია, დანიელის მეტყვია, დაადგენილ დროებს და julis შეცხლას განიზახებს. 364 წელს лауდის ადგილობრივი უკრაინაზე მოხდა შაბათის შანაცლება კვირადღით ეს არის 20 მეც ხელ კანონი შეგიძლიათ ნახოთ მე მე გაჩვენებთ თვითონ ამაში მაქვს საიკლისეო კანონები რაც გადმოწერილი იქნება ნახოთ ეს მოხდა შაბათის gaukveba ანუ ეს მოხდა მეოთხე მცნების gaukveba და 787 წელს ნიკეას მე7 მსოფლიო კრებაზე მოხდა ხალთაყვანისცემა, ეს ხდება მეორემცნების გაუქმება. ძულების. ხო, დანიელიც იცანს ამეთქულოს, ვიზი ამს რომის პაპმა გააკეთა ეს. აე, ასულა ეგრევე. მე7 კანონი, მე7 კანონი, მსოფლიო მე7 კრებაზე, შეიძლება ამბობს, გავხსენ ძულების თაყვანისცემას. წაგაკითხეთ მე მაქვს ეგ იმაში, просто ვეღარ გადმოვიწერე. ან რა გაჩვენეთ თქვენ თავი მინდა რომ თქვენ თვითონ ნახოთ ეს როგორ წერია ჯულიის კანონში უ წერიათ მაგად. ძულების დაყვანის ზემო როგორ ხდებოდა მაგ დროს როგორ შემოიღეს და როგორ შემო 364 წელს მოხდა ლაუდიკის ადგილობრივი უკრებაზე. სოფლი არის ლაუ და 87 სოფლიო კრებები იყო და იყო ადგილ ადგილობრივი უკრებები. ეს ის სამეთყובה დანიელ მეც სამეთყובה რომ რომის პაპი ეს იქნება და ეს ანტიქრიზეს წინასახე 4 4 ჩვენ ნუ მე 다니ელზე კიდევ გადავალთ ვილაპარაკებთ მაგრამ უბრალოდ წინულ წავიდე გეტყვით რა რა პერიოდია ოთხი სახელმწიფ რომელიც დაინახა 다니ელმა მეფემ ნაბუგდოსორმა სიზმარში 다니ელის მეორეთავში ხომ გახსოვთ ესა ქوامრუ დაანგრია मेरे डैनियल में मेछु दे თავში ნახა ეს სიზमारी კიდე და ისევე ეს 4 სახელმწიფო ნახა მაგრამ 4 სახელმწიფო დაინგრევა და ამ 4-დან წამოა ის რაღაცა ერთი რკა განსხოებული აი ესა რომის იმპერია ზუსტად რომის კათოლიკური ეკლესია აიકેდან მოდის ეს და ისიქიდან წამოვიდა ეს რა მას მე გაჩვენებთ ყოველაფერს თქვენ შემდეგ თავებშიცაც გავიგეთ გამოცხადებიც მაგრამ ანუ ეს მომენტი არის კიდე ამ მომენტში მოხდა ინკ ესა وارოსთունე მომხდა ამ შვასა უკუნებში პლუს ამას მომხდა კიდევ დამახინჯებული სწავლება სულიის უკტაობაზე ანუ რა სასწავლა კათოლიკური ეკლესია კათოლიკური ეკლესიაselectedValue ამას რომ წოდული ადამიანი რა თქმა უნდა მის ჯოჯოხეთში მაგრამ რა შეგანქა შანსი გამოიສყიდო მისისული გადაიხადე ფული მესას გააკეთებს გუდელი უდელიე აი lossless ღვთისმშობელზე ღვთისმშობელი ჩავა ჯოჯოხეთში, ამ მოიყვნა იმას იმგაჭიმებულს და გადაიყვნს სამოთხეში. პლუს ამას კათოლიკებს სწავლება აქვთ, ჩისტილში არ ვიცი როგორ არის. განსაცმენელი, ხო? ანუ კათოლიკები ამობენ, რომ არის ადამიან რომელს შეხება განსაცმენელში და არის რომ ეს ჯოჯოხეთში ხტება. მაგრამ შეთ უפול სიხtilde ღვთისმშობელებს პრობლემები ნეძის აკეთებს ხოლმე. გარტო ხtildeobeli აკეთებს, მაგრამ ხო, ხtildeobel შევძელი. ნუ ესეც სწავლება, ესეც მასეთ ქონდა. წარმოდგენა. წარმოცდელი ხო მართვადებული უშიცარი. არა, მართვადებული არა. მაშინ ქარხისტინშია, ქარი ელექტრონ. პლუს ამას, კიდე უყური რა ხდებოდა? მართვადებსაც რო 40 წთ თუ კითხულობ, რაღაცა პერიოდი. ეგ პერიოდია, ხო. ნუ ეგაც 40 ჩენ იმას გავunatvevo gzaso და ის გადავა არა ოფიციალური მართლმადებელი სწავლება ეგეთი არა ხო მაგრამ ამაზე ვდელი გეუბნება ხო ვდელი არის ბოდიალოს მისთვის რაღაცას აა ნათი ეგ მამათა წერილებში მაგრამ მართმადებელი კატეხისში მართ კატეხისში არ არის ხო მხოლოდ არის ჩვენ ვდელი არა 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 მომისმენ ნათია უსმინე რას გეუბნება გიუნდა გააკეთე უსმინე რას გეუბნება ეს არის მამათა წერილებში მამათა წერილებში შეიძლება გარდმოცემები ოფიციალო მართმადიდებელი საეკლესიო სწავლება კათექიზმოსაც გვია. სა რომელსაც ცოფლი უკრაება აღიარებს, ეგეთი არაა. ამიტომ შეიძლება ვერ დააბრალებ მართმადიდებლოს მაგას. ის ვგدل რასაც აკეთებს იმას რომ ფუგინდა 100 100% იყოს ხო იხენძლოს მაგრამ 100-ია, 100-ია მაგრამ მე გეუბნები ოფიციალო კათოლიკურ ეკლესიას ეგეთი სწავლება გონდა. ინულგეციები, რასაც ამა ინულგეციები კი არა. ინულგეციები ინულგეციები აკეთებს იმას რომ შენს ადამიანს ფული გადაიხადა და ეს ფული გადახდა შენ გარანტიას გაძლევდა წოდვის პატიებას რომელიც წარსულში გააკეთე და წოდვის კიდევ მომავალში უბრალოდ გააკეთებ ანუ წინასწარ მე მინდა ვიღაცა მოუკლა გადაიხდი მაყუთს ჩამოხდი აი მომენტი იყო ხოთები რამ მომი ანუ შეიძლება ცოდვა ჩაიდინო მაგრამ რა თქმა უნდა გადაიხადა წინასა აი ეს მომენტი ეს იყო დამახინჯებული სწავლება მოიტანა სულის უკეთება იუდეას აქვს განსხვავებული ხედვა ამ ჯოჯოხეთში და სამოთხეში და სულის უკეთებას შორის იუდეიზმი ასეთ რამეს ამბობს რომ არც ერთი ადამიანი არ ხდება არ ჯოჯოხეთში და არ სამოთხეში თვითონ სიტყვა შeol რომელიც ჯოჯოხეთს ნიშნავს ეს ნიშნავს განსასმენებს. ანუ სულებს ძინავს გაწიმ აღდგომამდე. და პირველად ვინც აღდგება, ის აღდგება საუკუნო სიცოცხლესთვის. ხოლო მეორეთ ვინც აღდგება, მეორე კატეგორია ხალხი ისინის ამუდამოს შესაძთვის აღდგებიან. თოეო ანუ ჩვენ გამოცხადებისთვის გიხედავთ ამას, დიდი თეთრი დახტი როა, რომელიც იმოსერია და იესო მოს ნეტარი არის, ო ვინც ვისაც აგვწილიო პირველი აღმოდგომას. მكتبი ანუ იუდაი ანუ ბიბლია ამას ასწავლდა, მაგრამ კათოლიკური ეკლესია რადგანაც могდა კომპრომისი, კომპრომისები могდა უკვე, ოდესაც გიქყავთ, რომ პერგამოს დროს ეს უცხო სწავლებები შემოიჭრა და თეატრის ეკლესია მე შეითვისა. ეს პეის პერიოდი, ოდესაც ბერძნულმა ფილოსოფიამ თლიანად ჩაანაცვლა ბიბლის ადგილი. ბიბლია დაიკელთა და ბეზუნი ფილოსოფიური განმარტებებიცავიდა უკვე ეკლესიაში და ამ ცედი მოსაზრებებია რომ მატერია ცოდვა, მატერიალური ცოდვა, მატერიალური არაპირეგვი და უნდა ვიზუნოთ სულზე და ამიტომ გლეხებს კათოლიკები რას შე</body> ხა შენ სუზი ნუ აი მასა იყო ოფიციალოდ კიდევ სახელმწიფო განაცხადა გლეხებისგან 10-თც ინგლისი ესე იყო მაგალითად ახლა საპრანგეჩი დამეში არ ვიცი მაგრამ ინგლისი რომ 10-თც აქტივიებდნენ გლეხებს ეკლესია კათოლიკური ეკლესია ეს ოფიციალური განაცხადი არ გადაიქティდი ციხეში ამოხდებოდა ეკლესიის განაცხადი ციხეში ამოხდი ამოხდიდნენ სამაქვია სუზ და არ შეიძლება ჩამოეკალი კიდევაც ანუ ეს მომენტია ესე იგი თეატრის ეკლესიის პერიოდი ეს არის ძალიან შაუბნელეცის ეკლესიის პერიოდი. ხო? თვითონ თياتრი ნიშნავს სახელის გეთクイ დაუოკებელ მსხოლფს ნიშნავს. თვითონ თია, თვითონ ნიშნავს. თია დაუ დაუღალავს დაუოკებელს ნიშნავს. ტიროს მსხოლფს ნიშნავს. თياتრი სამი აღახსენებს ანუ ერთ პიროვნებაზე არ ალაპარაკებს, ხო? არა, იესებელ მაუნდა შემ უნდა მიხotide რა გააკეთა იესებელ ისრელი 100-დან ეკუმინიზმით. ქორმოაკი მოიაზება აზროი აქ მოიაზება ის რომ ამ დროს მოხდა წარმართული ეკლესიის უღრ და მოხდა 25 დეკემბრის დანიშნა აღდგომის დანიშნასა ეკლესიო პირველი ქრისტიანები აღნიშნავდნენ შობა ზარაღნიშნავდნენ აღდგომას პირველი ქრისტიანები აღნიშნავდნენ პასექს პასექსი რომელიც იყო 14 ნისანს ებრაელეთით აუჯოდი სინაგოგაში შეეულები და ეკლესია მოძა არის ხო ეს აღდგომის დღესასწაული ანუ რამდენიც შეიძლება წარმოიდგინე ახლა აღდგომა ეხლა ჩვენ პასექს როგორ აღნიშნავთ? ცითელ პარაცკებს აღნიშნავთ ძიმეთ და მე სამი დღეს ა აღლგომას და თელიისა. ანუ აქცენტი გადავიტანეთ არა პასექსიდან პასექსზე, არამედ აღლგომაზე. იდეაში არაა თული. არ ვამბობ რომ არა. პასექსი თვითონ მიიგulisება აღლგომაც. და კიდევ მე უფრო მეტიც. მე ეს ვფიქრობ. დაიnge მადა არ შეიძლება ამის დაკნინა და პлюс ამას 14 14-დანს რომ ღმერთმა ეუბნება ღვედერთა წიგში კარგა წერიაო 마თვის დანიშნულ დროს აღნიშნავო ანუ მე როცა ვუნიშნავ მაშინ და აღნიშნავ მასო მე პრიალები მაშინ დანიშნულო ამას ძალიან დიდი ეზრი აქვს შაბათიც ღმერთმა ემიტო დანიშნა შაბათ რო მასუნდოდა შაბათი ეს მარტო დასვენება არ არის შაბათი მოწმ ზო ღმერთმა 6 დღეში შექმნა სამყარო ეს მისი კანდიდაა. შერო შაბათსიც ისავს, შენ ამით ღმერთს განანდიდებ და ამობრო ღმერთო მე მჯერა რომ სამწოლე 6 დღეში შექმენი. რომის pap-მ, რომის pap პონტეფიკუს აი მაქსიმუსი ხიდი რომელიცა. მან გააკეთეს ეს რამე რომ მან ჩაენაცვა. ჩაენაცვა, ანუ მან როცა დღეს შეცვალა შაბათი კვირით, ეს კათოლიკურ ეკლესიამ გააკეთა. ნარ ის ნახსენეთ ხოლმე ლუთერის და კარდინალ ეკოს თემოი იყავით დებატები ერთმანეთში ლუთერის ეუნება კარდინალ ეკო ლუთერე უნება კარდინალ ეკოს თქვენ მე ვერაფრით ვერ დამემტკიცეთ თო წმინდა წერილები და რომ მე ვწდებიო ნუ კარდინალ ეკო უნება წმინდა წერილები და ვერ დაგიმტკიცებ მართალია მაგრამ მამათა გადმოცემებით დაგიმტკიცებ რომ მართალი ვარ თო კათოლიკური რელიგია ლუთერემ მოს არა მე მხოლოდ სოლოსკრიპტურა აიქ და რააც ამოსულო ხოლო სიმნაწერელი. მე კარდინალი როგორაა? თუ ხოლო სიმნაწერელია, რა პრობლემა? მაშინ რატო არიცავს შაბათსო? ემიტოდო ჩვენ გადავიტანეთო შაბათი დღეო კათოლიკურმა ეკლესიამო. შენ არ გადაგა, მაშინ რატო იცავ კიراسო? და არა შაბათსო? და აკლუტერი დაიჭირა. აიგე? ამ დებატებში. ხოდა ამობენ ისტორიკოსები, რომ აქ მოხდა მომენტი, როდესაც ლუთერ შეძულდა ებრაელები ამ მომენტზე. თუ ნო ლუთერის განქმული სიტყვებია, ჩემ ინება რო იყოსო, იაკობის წრილებს აქ დამოვიღებ ახალი ახმინდაო. ეს ლუთერის, ხო, ნუ ლუთერის ცნობილი სენია. მაგრამ ლუთერს ძალიან ბევრი კაი რაღაცები აქვს დაკეთებული, რა, ყოველ ფუცუხوارვით თქვენ. ხო არა, ნუ რა განსხვავება რა, იცი, მამების გადმოცემასა და ებრაულ ტრადიციას შორის? ებრაული ტრადიცია არცერთი რაბინის შეცდომას არ მალავს. თავისი ნაკლოვანებებით, არანაკლოვანებით, პიდაბი წესს, რაც იყო ვინც იყო. даже ერთი რაბინი მეორე რაბინსაც მოსងზღავს იმასაც წერს. მაგრამ წმინდა მამების გამოცევა შोगურაიცი მამები თვითონ ღუბლებზე დაცურავენ. უწოდველები არიან. დაже ქრისტიანული იერმინეს მაგდონები ისი არიან აყვანილები. ხვდები? ანუ განსხვავება არის ამაში, ნ ძალიან ცივი ისა. ა მუხტამ ორი სიმების გადანაცვლება. აქ არის სიმბოლური მნიშვნელობა, რომ ეს მაგსაც არ უნდა გაეკეთებია დარტყმა. შაბათზე და ხათაყონის ზემაზე პირველზე პირველზე და მეოთხე მცნებაზე აქ არის ძალიან დიდი აზრი ჩამალული ეშმაკის ოლივე მცნება ეს არის ღმერთის ხუთივე მცნებაში გამიზნული ანუ მე გითხარი რომ არის ხუთი მცნება ღმერთის ვერტიკალო ისა ვერტიკალური და ხუთი ჰორიზონტალური დარწმამი აყენა ვერტიკალურზე ეშმაკმა თავარი ღმერთის დაყონის შემა მოაშორა. ნახათოცეც დაყონი. ღმერთის დიდებაზე რომელიც მოწმობს მე ოთხემცნება. სამყარო შექმნა ღმერთმ მეუღლეში ეს მისი დიდდება. მოაშორა დანჩენი დატოვა. დანაჩენი არაა პრობლემა მეუბნება. თავარი ღმერთსაც ე დაყონი და მე მეც გამოცხადების წინ გასალაგეთ ხეთში. ხაც შექმნის და იძულდა და დაყვანიत्सा ხეთის ხეთის ხატება სურათს. მე რატომ მაგას წავიგითხავ შემერგში? ანუ იდეა ამ ამაში ამ დარტყმა ამაზე იყო გათვლა 사ტანის. ჩაინაცლებია. ანტიქრიზის რას ინიშნავს სახელი? ანტიქრიზის მოციდან ადგილს ანიშნავს. ანტიქრიზის კიდე ნიშნავს იმის მაგივრად. ქრისტეს მაგივრად. ანუ ღმერთის მაგივრად მემეც გაყვა. რომის პაპმა ეს გახაქეთა. წმინდა წერილის მაგirat ავტორიტეტის მაგirat რომის პაპის სიტყვა გახდა ჭეშმარიტების საზომი. წერი ამ ხელად არტყმა და თუ რომის პაპის სიტყვა არის და პირველი რომის პაპის ბძანება რა? შაბათის გადატანა. თუ ძალაუფლება აქვს, ხო და განატკცა ძალაუფლება. ანუ შაბათის გადატანა მოხდა კვირით. და სა ლაუდიქის ადგილები კერულზე ეს ესეთი ძ 19 წელი არა შაბათს არ უნდა უქმომდე იმუშაო ხოლുകვირას უნდა მუშაობდე. რაჭო მე მაგვი მას. მაგვი მას კანონს. ანუ თეატრ შევთაქმთ, თეატრის ეკლესიის პერიოდი ეს არის ყველაზე რთული პერიოდი თელეკლესიის ისტორიაში. აღგანაც ეს მოიცავს ძალიან თითქმის 1000 წლიან პერიოდს, ოდესაც ეკლესია მრავთ მანქიერება შეიძლება ქონოდა ყოველაფერი შეძინა ამ პერიოდში. Так, расаму Иесохристе вино аромео. დაიკითხეთ, აბა. ძე ღვთისა, ასია მოსკო ძე ღვთისა, ვისაც თვალები ცეცხლის ალსა ააგავს, ხოლო მისი ფეხები ელვარესピленц. რატომ მოწ იესოхристе ჯეფტისა თვალები ცეცხის ალწააგავს ხოლო მისი ფეხები ელვარის პილინც რატო ამ სამ სიმბოლებს ეს არის დანიელის წიგნი აა დანიელში აბა ნახე დანიელში წერია ეგა მეათე აი მან მო ელვარის პილინცივით თვალები ქონდაო როგორი ცეცხოვანი ნაცيشო ცეცხოვანი ლამبرებივით ეს სიმბოლიზირებს ო ქრისტეს თვალები ჭურეთ ადამიანის გულებს ფილიპის პეხები სიმბოლიზირებს მის უკომპრომिसो შეუулყოვლობას ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ კი ეკლესია დაეცა ეკლესია შეცდა მაგრამ თვითონ იესო არ იცვლება ჭეშმარიტება არ იცვლება ამით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გასავნი რასაც იესო უგზავნის თეატრის ეკლესიას დაპირება ნახეთ აბა распирდება იესო მე გითხარით რომ ეს სიმბოლოებს რომელსაც ღმერთი იყენებს ეს სიმბოლოები წერია ყოველად ძველ აღთქმაში ანუ მეორე psalmuში ნახეთ როგორ იცით ყვირია მეორე psalmus 8 9 მთხოვე და მოგცემ ხალხებს სამკიდოთ ხოლო քህენლის კიდებს ხოლო ქვეყნის კიდეები საკუთრებად შენ დაлезავ მათ რკინის კვერცხით მეხوتين შურჭელები შურჭელივი დაამსხრო ანუ 23-ე ფსალმური ვიზია მე-11 მე-12 მუხლი ნახეთ რას რას ამოს ემსახულეთ უკას მოშიშებით გიხაროდეთ და თთოდეთ ეამ boretzes რომ არ განისხდეს იგი და არ დაიგუბოთ გზა, რადგან მალე აგი აღიზემა მისი რიცხვა. ნეტარია ყველა ვინც მასია მინდობილი. აქ სიტყვა ეამბორე ძეს ეს არასტორული თარგმანია. ივრიტულში არის ناشკუბარ. ناشкувар ნიშნავს განიצმინდე. ანუ ისა ناشკუთი თუ ნიშნავს შეიარაღდი. შეიარაღდი აღიჭურვე. შეიმოსე. შეიმოსე ძით ანუ პედი. ვარ, ვარ, არა, ვარ. თუ ჩვენ გამოვიყენებთ არამეულ სიტყვას ბარს, მაშინ ზეგამორის, მაგრამ დავითი ძოს არამეულად არ დალაპარაკობდა ისრაელი. ამ არამეულად ისრაელი დალაპარაკდა როდის? ბაბილონის ტყეობაში იყო. დავითი ბაბილონის ტყეობაში იყო ჯერ კიდე 500 წელი ადრე, 600 წელი ადრე. ანუ ნაშკვარ ნიშნავს შეიმოსეთ სიצმინდით. განცმინდას ნიშნავს. აღიჭულვე სიცმიდით და ყოლი კონტექსტში გუჟდება რომ არ განისხს იგი და არ დაიღუპოთ გზაში, რადგან მალი აღიძნება და რასაც გამოცხადების წინში ნახეთ თეატარის მივიღე მამისაგან და მიცემას ცისკის ვარსკვლავს, ვისაც ყური აქვს ისმინოს რას ამბობს სული ეკლესიას. ანუ აქ ამოს იესო ქრისტე რო აფთხილებს ეკლესიას რა თქმა უნდა თეატრის ეკლესიის დროს იყო ერთგული ხალხი ვინც არ იმშობოდა ამ ვატხანალიაში არ მონაცელიობდა იყო ესეთი ხალხი ვალდესები მაგალითად კათოლიკური ეკლესია Eintერებოდა მათ მაგრამ ვალდესებმა წმინდა წერილები შეინარჩუნეს ისე რომ უкхаდაგებიან ხალხს და გამოქვაბულებში იმალებოდნენ მეორე პსალმუნი ეს ქრისტეს პსალმუნია მესიანური პსალმუნია ჩემთან ერთად თქვენო ხალხს დამწესავთ როგორც მე ამწყემსო, ისე დამწყემსავ თქვენო. ანუ ეს შეපිლებაა, ესს დაპირება ხალხზე. მაგრამ ეს პიროება როასულდეს მე 12-ე psalmonim მიგვინება. აღიჭურეთ სიצმი. სიצმირი და სიცხნა, მე გასავლეთ სიצმირი რა არის? გამოყოფა. ვсё, ანუ გამოეყოფა. რატომ და გამოეყოფა? და რას ეუბნება ცისკის ვარსკვლავს? ცისკის ვარსკვლავს საფრთხובה მაგრამ კიდე რიცხვი 24 17 ნახეთ. ანუ კვერცხი აქაც ხტება, ძისქის ბასკლავი აქაც ხტება. ანუ ეს არის მეფობა იესოსთან ერთად, რომელიც მოვა მალე იესო. კიდევ ახარეს ესეთი რამე. აქ ვაგზარნის ბალამის იმაზე, დალოცვაზე. ბალამი კიდევ აქ ესეთ რამეს ამოს ციტყოს კიდევ. ანუ ეს ბილყამის წინასწარ მეტყოლებაზე გვიშრავს. გვიშობს რომ ხედავ ერს, მაგრამ არა ერს. ის არაგავს არც ერთი ერს. რომელი სერი ეს არ არის ერი, როგორც ყველა ერი. ანუ იესო ციტყובה, როგორც ცისკეს ვასკალ ზიადარებს ადამიანს, ეუბნება რომ თქვენი ერი არ უნდა შეერიოს ამ წუთის სოფელს. კეთ ყოულწ განსხვავებული იყო. ნაშკუ ვარ. აგიჭურესიცმენთ, აგიჭურეთ, გამოეყავით ყოველგვარ კომპრომისს, ყოველგვარ წარმართულია რაც ამ ქვეყნიურია. აი ესა ძალიან მნიშვნელოვანი გახოtildeაც იესო აღსავლებს. ხედავთ, რომ იესოს დაპირება ისევ ძौलाთქმაში არის თავისერძი რომელიც ღმერთმა მიცა. და გვაგზავნის ბილყამის წინასწარმეტყველებას და სალმუნზე რომელიც იესოს ზამიუთებს. ანუ იესოა ეევნება გამარჯვებულებს ამ პერიოდში, ვინც გამოიმარჯვებს მას მიცემს მას საერთოდ იმეფებენ ისინი. მარშას და ამ თეატრის ეკლესია, რომელიც მოიცავდა პერიოდ 523-1113 წლიდან მოყოლებული 1517 წლამდე.